საღამოშიდობის მოგესალმებით ყველას 18:09 სრულიად საქართველოში ეთერში თაკო და ეთერში ჩვენი წინასაახალწლო გადაცემა ტრადიციას არ ვარღვევთ თავისთავად და ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს დღეს სურს წარმოგიდგინოთ დუეტი ლეონი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის მოგესალმებით საღამოშიდობის მოგესალმებით თაკო სიყვარულით მეც ასე დიდი სიყვარულით საქართველოს მიესალმებით და ძალიან მიხარია რომ ფაქტობრივად აი დღეს დაიწყო ჩემი წინასაახალწლო გადაცემა ალბათ ხედავთ რა ლამაზად არის მორთული ჩვენი სტუდია აბა მე მოვხდე ხო ეხლა რატო აღნიშნე რომ შეაქოთ ეს თემა ძალიან ვაკე ბრავო ხო და აი ამ საახალწლო გარემოში სტუმრობთ ჩემს გადაცემას, რომელიც სხვათაშორის მინდა აღნიშნო აქვე 17 წელია, რაც არ დაიდარდა არსებობს მიაქვარ და ეს ჩვენი გადაცემაც არის. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია და მიხარია რომ ჩვენ აქაო. წინა საახალწლო განწყობა. Ну, цина საახალწლო განწყობა, როგორც ყოველთვის ალბათ ჩვენი შემართებულია. მიუხედავად ყველა ფრისა. ძალიან მიხარია, რომ მატება გველის, ხო? აი, ძინა ეთერში ხო აღნიშნეთ იქ რაღაცა წამოწდა ნინის, ხო? მე მივხვდი, მაგრამ ეხლა თქვენ რადგან არ გინდოდათ ამ ყველა ფრის აფიშირება, ხო, თავი შევიკავე. მაისში, მაგრამ მე გავაბაზრე. ძალიან მაგარია, კაია. ხო, ძალიან მიხარია. სქესი ვიცით? სქესი ვიცით უკვე, რომ ბიჭია. ბიჭი, ხო, იმიტომ რომ იმდენად ლამა და ისეთი პატარა მუცელია ბიჭებზე იციან ხოლმე ეს ხო ბიჭა სახელი თუ გვაქვს სახელი შერჩეული გვაქვს და მოდი შენთან ვიტყვით ამას ექსკლუზიურად ეს ნოე მაგარი სახელია და როდის ველოდებით მალე უკვე იანვარში იცი რა მაგარი ჩემს დაბადების დღეს უმიზნებს იცი ხო როდის გვაქვს დაბადების 8 აპრილს 8-ში ესე იგი სადღაც ესე უწევს ხო მანდ უწევს სადღაც ძალიან მაგარი დამიხარია და მე როგორც ვიცი წლებიელოდებოდით ხო თქვენ შულს და აი ახთა ეს 20-ნება ანუ 11 წელი ანუ 2020 წელი ესე იგი ძირითადად ჩვენს წინასაახალწლო გადაცემაში როგორ გითხრა რაღაცნაირად ვაჯამებ ხოლმე გასულ წელს, ნუ ნელ-ნელა უკვე ვაცილებთ 2020 წელს და ანუ საკმაოდ კარგი წელი იყო თქვენთვის. ამ ხრივ, ხო? მატების მხრივ, იმიტომ რომ 11 წელი ელოდებით შულს. მოდი ახლა შევაჯამოთ 2020 წელი. კიდევ რითი გამოირჩეოდა? ნუ კოვიდის თემასაც ალბათ შევეხებით. რა თქმა უნდა, შევეხებით ყველა ჩვენთაგანი, როგორც ყველა ჩვენთაგანი, ჩვენ შეგვეხო ეგ სიტუაცია. მაგრამ მე აი რაღაცა თავგადადებული ოპტიმიستی ვარ, თაკო და მე მგონი ეგეც უნდა ვიყოთ ადამიანები, იმიტომ რომ ვიბადები და ახალგაზრდა დები ვარ, შემართება გვაქვს, ენერგია გვაქვს და ძალიან ბევრი რაღაცა არის ჩვენ თავზე დამოკიდებული. მე გამოვყობდი ამ წელიწადს იმით, რომ თავარი ბედნიერება ჩვენში 2020 წელმა მოიტანა ამ წლების დიდი წლების მოლოდინის შემდეგ, როდესაც ველოდები ჩვენს პატარა ბაიას, ბიჭს, ნოეს ესე რომ ვთქვათ, და 2020 წელი რომ შევაჯამოთ, მე ვიტყვი რომ ჩვენთვის შემოქმედებითი თვალსაზრისით მე მგონი დაგვეთანხმები, ძალიან კარგი წელი იყო. სხვათაშორის მინდა აღვნიშნო აი კლიპი ვნახე თქვენი ახალი Facebook-ზე და ძალიან მომეწონა ნინი შენი ვარცხნილობა, ძალიან იხტება, კი, იცი რაღაცა უფრო ქერათმა, ეს კოლულები, ძალიან მაგარია, შეგიძლია შემდეგ ეხლა ურსულობის დროს მე გვინდა არ შეიძლება ეს შეღებები გადაღებები და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან გიხდება, იმართლა ძალიან გიხდება. მადლობა. ხო. და კარგი ვიდეო რგოლიც არის, ესეთი ორიგინალური. ამ სიმღერას დავაპრემიერებთ, ხო, როგორც ამ სიმღერას დავაპრემიერებთ. კი, საკმაოდ ლამაზი გამოვიდა და ხო, იმას ვამბობდით, რომ საკმაოდ ნაყოფიერი წელიწადია ჩვენთვის შემოქმედებითად, რაც მე ყველაზე მეტად მიხარია, იმიტომ რომ ეს დრო არ გაგვიფლანგავს რაღაც. ანუ კარგად გამოიყენე დადებითად თქვენ სასარგებლოდ, მოდი ასე ვთქვი. და მინდა აღვნიშნო ისიც, რომ არა, აი კონკრეტული ადამიანები და ის ერთი ადამიანი ყოველთვის მინდა აღვნიშნო და ვიტყვი ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ჩვენი მე ზური ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელი ერეკლე დიდია, რომელიც ყველა იმ სიმღერას, რასაც უსმენ, ძალიან ხარისხიანია. ძალიან ხარისხიანია და აი რაღაცა ვამბობ, რომ ხარისხიანი გუნდი ვარ შეკრებილი და მომწონს და ისიც მინდა აღნიშნო, რომ ეგ ყველაფერი არის ჩემს ქალაქში, ქუთაისში. ქუთაისში. არა, მე ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე რა, რომ ქუთაისში მეთქი ძალიან ისეთი მუსიკალური ხალხია, თქო რა. იცი როგორ מחარებს ეგ ყველაფერი და ეხლა ბედნიერია, ხო? ძალიან ბედნიერია. არა, რატო
ვიცი? რაღაცა სხვა მუღამი აქვს რა და ამ წლების შემდეგ ისიც რომ თლიპი თამამად ვიტყვირო, ეს ჩვენი პროექტი ლეონი ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. აი ამ პროექტზე მინდა და მესაუბრა კიდე ორი ოდე სიტყვით რომ გვითხრა. ხო, ძალიან წარმატებული აღმოჩნდა და ალბათ ვერჯერ ვამბობ ხოლმე რომ სწორად გათვლილი პროექტიც იყო ეს ოჯახური წვილი, რომელიც დღესდღეობით ყველგან სოციალურ ქსელში თუ ტელევიზიაში ყველგან პოპულარული აქტუალური თემებია და მე ამ ყველაფერს თავი მოუყარე ერთად და რა თქმა უნდა ყველა ჩვენს სამეგობრო წესთან ერთად შევქმნი ესეთი დუეტი პროექტი ლეონი, ჩაუყარე საფუძველი და გავაკეთე ძალიან ბევრი ლამაზი სიმღერები. ამ ბევრი მოდის ისეთი რომ რაღაცა ახალს რატო ახლის პრობლემის შექმნა ჩვენთან არ არსებობს. ხვალვე შევქმნი ახალს, უბრალოდ ტენდენციურია დღეს რაღაცა კავერების გაკეთება. არა მარტო საქართველოს, არამედ სოფლიო მასშტაბით. სოფლიო მასშტაბით მეგონი აღარ იქნება. შეიძლება შეიქმნას, მაგრამ ისეთი მაინც არ იქნება, არ მეთანხმები. რა გეთანხმები და არც ჩვენთან პრობლემა არ იქნება არანაირი. კი, კი. არანაირი პრობლემა არ იქნება, ყოველთვის შემიძლია ახლის გაკეთება, მაგრამ იმდენი ბევრი მაგარი ქართული სიმღერა შეიძლება გვეჩვენება რომ არ არის ეს კარგი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია კარგად გავაკეთოთ. ხო, რატომაც არა, რატომაც არა, კი. თავშია ხდები. იცი რა, მინდა კითხოთან აი ციფრები, იმიტომ რომ მე გუშინ ვნახე, ანუ დაიდება კლიპი, ვიდეო რგოლი, დაიდება თქვენი სატელევიზიო გამოსვლა და ძალიან ბევრი ნახვები აქვს. ძალიან. რატომ? როგორ ფიქრობ შენ? მე ვიტყვი რომ ალბათ ის კონტენტი ჩვენს ირგვლივ სეგმენტი შეიკრიბა ადამიანების და ყველაფერმა ერთად იმუშავა. და მაგარი ნინის დამსახურება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეს გალამაზებს. ხო, აი მართლა, აი ეგეც იყო ჩემი დაბადება. აი რა გაი მეუღლე ყავს ხე და მიტყვის რომ ეს იყო სწორი ნაბიჯი იყო, ხდები შემეძლო როგორც ლევან წვერავას გამეკეთებინა პროექტი და დარწმუნებული ვარ. არანაკლებ პოპულარული იქნება და კი ბატონო. მაგრამ ზუსტად ვიცოდი რომ ეს შედეგი დადგებოდა. ეს შედეგი დადგებოდა. რაც გათვალე იმან გაამართლა. ყველანაირად გაამართლა და დღეს ვიტყვი რომ ერთ-ერთ გადაცემაში ვთქვი რომ ალბათ ერთ-ერთი მეთქი დღეს ვინც აკართულებს ამ ბოლო დროს ასე ხშირ-ხშირად ვინც აკეთებს ქართულ სიმღერებს გელა არის თავის ბენდთან ერთად მეთქი და მეორე ყველა რეიტინგი და სტატისტიკი თუ არ ჩვენ. იმიტომ რომ ყველა ჩვენი სიმღერა გაცილებით რეიტინგულია, გაცილებით. მიუხედავად თუ არ ჩავდო და იქ გამომწერებით სადღაც 380,000-ია ინტერნეტის. და როდის მოიმატა თქვენმა გამომწერმა YouTube არხზე? იმიტომ დღეს ძალიან პოპულარულია ეს თემა, ხო? და ინტერნეტი მუშაობს ყველაზე კარგად. YouTube არის ყველაზე კარგი საზომი ერთეული. ვინც არ უნდა მიხრას რეიტინგებზე, რაც არ უნდა მელაპარაკო სოციალურ ქსელში. იქ ფიქსირდება, კი ბატონო. იქ არის ყველაფერი და შენ ზუსტად ხვდები რა დონეზე ხარ დღეს, რა დონეზე უნდა იმუშაო. როდის დაიდო ჩვენი პირველი სიმღერა ბედის ვარსკვლავო, რითაც დავიწყე ჩემი პროექტი და ვამბობ რომ ეს სიმღერა იყო ბედის ვარსკვლავი ამ ისა და ეს ხალხის შესრულებით გვაქნება. ხო, და ეს სიმღერა იყო სტარტი იმ ყველაფრის და შემდეგ იასამას დაეკარგა ფერი, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა. აი უკვე აკრიბა ჩვენმა გვერდმა და დღესდღეობით სადღაც 200 გამომწერი ემატება დღეში. გილოცავ, გილოცავ, აი ბრაო, ძალიან მაგარი ციფრებია. მოდი ახლა მოვისმინოთ ჩვენ საახალწო სიმღერა, რომელიც ერთი წლის წინ დაპრემიერდა ჩვენ ალღაზე და მე როგორც ვიცი ცოტა განახლებული ვერსია არის ამ უკვე გახალისებულია ხალხის სიმღერის და კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ სადამზა და რა ვითარებაში რომ სტუდიაში იგივე ჩვენთან სადაც ხარისხი ძალიან მაგარია ჩემთან და ერეკლესთან ერეკლე დიდიასთან კიდევ ერთხელ სტუდიას რახვი არ აქვს სტუდიას ერეკლე და ლევანი ერეკლე და სეიშენი ალბათ რომელიც ფიგურირებს რა რეალურად იმიტომ რომ სეიშენის პროექტიც recover ერეკლესთან ერთად არის გაკეთებული ყველაფერი და თვლი რომ ამაყად მართლა კარგი გუნდი ვარ შეკრებილი და მადლობა მას ერეკლე დიდი სიყვარულით მოგიკითხავ. რა თქმა უნდა, ჩემო ნიჭიერო ადამიანო და ეს ყველაფერი გაკეთდა აი იქ. იქ შეიქმნა ყველაფერი, ეს ახალი წელი შეიქმნა ზუსტად იქ, ყველა ბალანსი, მასტერინგი, ყველანაირად გახმოვანება მოხდა ჩვენს ქალაქ ქუთაისში. მადლობა, ჩემო ქუთაისო, მიყვარხარ. დღეს ხომ მივიდი ხარ? აა, დღეს ვერწახვალ ხო? დღეს ვერწახვალ. დღეს ვერწახვალ. ხვალ მივიდი, ხვალ გადაღება გვაქვს. დღეს ანუ 19-მდე ქცალია რა ამდე. კი და ჩვენ სტუდიაში გაკეთდა და ძალიან ლამაზი და ეფექტური გამოვიდა. ხო და მოვისმინოთ ეს სიმღერა ჩვენმა რადიო მსმენელებმა იციან, თქვენმა გულშემატკივრებმა იციან, თუმცა ცოტათი სხვა ვერსია გაჟღერდება ამ ნაცნობის სიმღერის. მადლობა მოგზანებისთვის და ექსკლუზივებისთვის. ესე იგი 11 წლიანი ლოდინის შემდეგ ვაჟი აპრილში და ნოე. უკვე სტატის სახელს მოვიფიქრე რომ დაიწერება. რამოდენიმე დღეში ჩვენს Facebook გვერდზე არ დაიდარდო წერტილი ჯიზე. ხო და ეხა როგორც უკვე არაერთხელ აღნიშნე ეს გადაცემა არის წინა საახალწლო, წინა ჩარტვაში ფაქტობრივად ასე თუ ისე შევაჯამეთ 2000
20 წელი და მიუხედავად კოვიდისა ძალიან ბევრი პლუსია ამ წელს თქვენთვის, თქვენი ოჯახისთვის. Რა ტრადიციები გაქვთ ნინი, ესეთი რაიმე საინტერესო თუ ხდება და როგორ ვემზადებით? Აი იგივე ნაძვის ხეს როდის რთავ? Ძირითადად მე და ლევანი სულ ერთად ვართ ხოლმე სახლში და როგორც შენ ახლა ის სტუდია მორთე, ისე ვრთავთ ხოლმე სახლს. Вткамт нацვის ხეს, ანუ ამზადებთ ხოლმე ერთად კერძებს. ლევანს კარგად გამოძდი, სხვათა შორის ეს ყველაფერი. Აბა რომ მელ კერც ამზადებს ლევანი ყველაზე კარგად, მადლობა. ყველა კერც მაგრად ვაკეთებ. ხო ესე ვერ გამოვყოფდი. აი ყველაზე მაგარს რას ვაკეთებ? აი ძალიან ხორციან, არა? მამაკაცებო, უფრო ხორციანი. საცივი. ძალას უცდით საცივი. აი სანამ მოვდიოდით ეყა ეს გავაკეთეთ. KFC კათამი გავაკეთეთ KFC-ს. Рец. Мани არ დეთერს მიღმა, რა წუწუნები მე მშია თქო. Ара, რო საუბრობ საჭმელზე და კერძებზე, უკვე კარგად ვარ ხოლმე, ასე მგონია რომ მივირთ ეგემ რეალად. საჩივს აპირებთ, ესე იგი წელს რომ ცადოთ, ხო? ერთად. კარგი, და იმ ნაძვის ხეს რაც შეეხება, ჩიჩილაკიც თუ გაქვთ? ჩიჩილაკი საშუალო ზომის ჩიჩილაკი მე მომაქხოლმე ყოველ წელიწად, ყადავთ გამაუცილებლად სახში, იმიტომ რომ რაღაცა ქართულის თემას ხო, აი ეგ მაინტერესებს ხოლმე ხას კი. ეხა წელს ნინიმ კიდე რაღაცა საახაცლო რაღაცა ვიდეოები ნახა და რაღაც კიდე ნაძვის ხე. ხო და ამბობენ რომ ახალ წელსო, ყოველ ახალ წელსო, რაღაცა ერთი სათამაშო მაინც უნდა იყოსო, ხო ახალიო და ჩვენთანაც არის ეს ტრადიცია კი ყოველ წელს იყიდეთ რაიმე ესეთ სათამაშო აი შეიძლება გახსოვდეს. ჯერ არ გვიყიდია. ჯერ არა. ჯერ არა. მორჩეთ უკვე ნაძვის. აი, ქუთაისში რო ჩავალთ. ხო, ანუ ეხლა მიგიხართ და ეხლა მოვთავთ, ანუ ნაძვის ხეს, ხო? ეხლა მოვთავთ, იქ რაღაც გამზადებული გვაქვს, ეხლა მიუხედავ დაკეტილი იყო ძალიან ბევრი რაღაცეები, ეგ ჩვენი პრობლემაა. იხსნება 24. იხსნებაო თქვენს, ხო? ხო, და ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ არჩევანში ვიქნები და ყოველთვის როგორც ყოველთვის რაღაცა ორიგინალს ავარჩევთ, არა ნინი? აჰა. არის თქვენთვის აი ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაული ახალი წელი გიყვართ? ძალიან კი. ამბობენ რომ ახალი წლის ღამეს ოცნებები სრულდება. თქვენ მე მჯერა მაგოცნებებს. ანუ ყოფილა ის ხარ, აი თქვა ჩაი ფიქრე და აგისრულდა. კი, ყოფილა. ახალი წლის ღამეს? ახალი წლის ღამეს. და ზოგადად ოცნებები მისრულდება. მართლა? ძალიან კარგი. აი, აი, ნახე. კარგია, ღმერთს უყვარ ხარ. ძალიან. ნინი, ჩა მაინტერესებს აი რა პერიოდში ვცდილობ ხოლმე რომ ჩაი ფიქრო. ზოგი ეს ტრადიცია აქვს, მაგალითად 12 რო ჩამოხკრავსო საათზეო, ანუ აი მაგ მომენტში უნდა ჩაი ფიქრო. ზოგი რაღაცებს მაგდის ქვეშ შევა, გამოვა, სირბილს დაიწებს და ასე შემდეგ. შენ შეფასებ როგორ ხდება? მაგას მნიშვნელობა ჩემი აზრით არ აქვს, ანუ გულით რისის გწამს, არა აქვს იმას მნიშვნელობა, როდის ჩაი ფიქრებ. მთავარია გწამდეს და გჯეროდეს, რომ ის ნამდვილად აგიხდება. და ბოლო შენი სურვილი რა ახდა? თავა ნოე მიხდე. კარგი, ახლა ბედობას რაც შეეხება. ჯერად ბედობს. Да ცდილობ თუ არა რომ ბედობას აი ის ხალხი ნახოთ ვინც გიყვართ, ვინც გინდათ რომ დაგებედოთ და ის საქმე აკეთოთ რომელიც გინდათ რომ თავისთავად. ბედობას მინდა ძირითადად გავატარო იმ ადამიანებთან ვინც ნამდვილად მიყვარს. და ვისთან ერთადაც კარგად გგზნობ თავს მშვიდად წნარად. ნახოთ ეხა თაკო ერთ რაღაცას დავამატებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენთან მატება როდესაც იქნება ოჯახში რაღაც დარწმუნებული ვარ რადიკალურად შეიცვლება რაღაც რაღაცები. ეს მომავალ ახალწელს. ხო, მომავალ ახალწელს უკვე ვიცი რომ რაღაცეები გადალაგდება, რაღაცეები სხვანაირად დალაგდება ჩვენ საზოგადოებაში. ახლა ახალწელს ხვდები ახალ სიცოცხლესთან ერთად. ხო. ერთად ხარ, სამნი ხარ. ერთად არის და რაც თავარია, რაც შეიძლება ახალი წელი ჩემთვისაც ძალიან მაგარია. ჩემს არის იდეალური დღესასწაულია, იმიტომ რომ განწყობა დეკემბერი როცა იწყება, ჩემთვის ახალი წელი უკვე ესე მგონია. ხა, მაგრამ აი ახალწელს მე ვფიქრობ, თოვლი უხდება ძალიან და არ არის ეს თოვლი. ხო, ნუ არ არის, მაგრამ აინც ჩვენში უნდა თოვდეს რა. ხოლმე შეუქნათ. კიდე ლევანიც რა მინდა კითხო, ეხლა გამახსენდა. ყოველ ახალ წელს ხო. მუშაობდით. 10 წლის განმავლობაში პირადად მე. აი წელს როგორ ხარ? ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ერთად ხვდებით ახალ წელს სახლში. ანუ გიხარია, იმიტომ რომ ძირითადად კონცერტებზე იყო ხოლმე. არა, ერთი სიტუაცია თაკო ეგ არის, მესმის მე შენი ზუსტად და პირდა რაც არ უნდა გითხრა, ეს მუშა პროცესი. კინდა არ მიყვარდა მე ყოველთვის, იმიტომ რომ სცენაზე ხვდებოდი სულ წლების განმავლობაში ჩემ ჯგუფთან, შარშა ნინიც მოინათლა მან და ერთ-ერთ ახალ წელს ერთად შევხვდით ერთ-ერთ დიდ სცენაზე. წელს სიმართლე გითხრა, ერთი ონლაინ კონცერტი გვაქვს დაგეგმილი, ონლაინ ლაივ კონცერტი, ზუსტად რიცხვი არ ვიცი, ვიცი რომ ვართ მოხსენიებული იქ და ზუსტად რა უნდა ვიმღერო ეგეც არ ვიცი, ვიცი ერთ-ერთ კონცერტში რო ვარ და წელს სამწუხაროდ ესე მოხდა.
ჩამოგვაკლდა სია იმ ბევრი კონცერტებისა ალბათ. თუმცა დიდად არ განიცდი მე. დიდად არ ამართლა არ განიცდი. ხო. არ განვიცდი, იმიტომ რომ სხვანაირად ვარ მომართული და ჩემთვის რაც გავაკეთე ამ წელიწადს. ის რო ვთქვა ჩვენი დუეტი ლეონი ძალიან წარმატებულია. შედგა და იმდენი სიყვარული მოდის ხალხიდან, აი სოციალურ ქსელში, ტელეფონზე, საჩუქრები, საზღვარგარეთიდან, ემიგრანტებიდან. კარგი, ხო მითხარი, რას გჩუქნი. აი ძალიან, ნინი გათამამებული ხო? პირდაპირ ვაღიარებ, ნინი არის გათამამებული. ნინი გითხარი ხა რა გაჩუქეს? რა, ჩექმებიდან დაწყებული. ჩექმებიდან დაწყებული. მოკლედ გაცვია ხო? დაჩუქარი. ყველაფერი. ხო. ბავშვის ტანსაცმელებიც უკვე გამოგვიგზავნეს ძალიან, ძალიან ბევრს გვიგზავნიან და რავი, არმია არის. აი, არის ხალხის სიყვარული, არის ყველაზე დიდი ჯილდო და ყველაზე დიდი საჩუქარი ამ ცხოვრებაში. და ნინი, შენ რას გწნობ? ეხლა ლევანისთვის ეს ყველაფერი ახალი არ არის, იმიტომ რომ წლები ამ სფეროშია და მე ფიქრობ, ისაც ჩიჩვეული იქნები, ხო, ამ თემას და რაღაცა სიახლე არ ხდება. აი, შენ შემთხვევაში, რაც ეს პროექტი დაიწყო, ესეთი პოპულარულობა მიიღო და თუნდაც იგივე აი ეს ემიგრანტების და უცხო ხალხის შენდამი დამოკიდებულება. ესე მარტივად ფიქრობ, რომ ხალხის სიყვარულის დამსახურება არ მოდის და ეს ყველაფერი, ანუ ჩვენ თვალწინ ხდება და რომ მოხდა და კიდე რომ ბევრი მოხდება, ანუ ამიტომ რაი ძალიან აღბრთოვანებული, რასაც ქვია და ძალიან გულაღდკინებული. იმიტომ რომ ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს პირველ რიგში და გულს მითფობს. და დიდი შრომის შედეგია, ნინი, ეხა ეს ყველაფერი უშრომელად არაფერი არ მოდის და არა, ამ ცხოვრებაში რა მოდის შრომის? შრომის შედეგია, ძალიან დიდი შრომის და ენერგიის. მაგრამ თავარი მაინც სიყვარულია. სიყვარულით როცა აკეთებ და შემდეგ თავის თავში რომ კი ბატონო. მოდით ახლა ლევან, ცოცხალი შესრულება ბედის ვარსკვლავო, ჩვენ ამ სიმღერაზე ვისაუბრეთ, თუმცა კიდევ ერთხელ მოდი გვითხარი რომელ წელს ჩაიწერა ეს სიმღერა? არის ერთ-ერთი პირველთაგანი, თუ არა პირველი სიმღერა ლეონის პროექტში და თაკო ეს სიმღერა ლევან წერავათი, იმიტომ არის აი სოციალურ ქსელში ლეო დუეტი ლეონია მაინც, იმიტომ რეალურად, მაგრამ ამ სიმღერით დაიწყო ჩემი პროექტი და ალბათ აი ჩემი ორი ბედის ვარსკვლავები აქ არიან, ეხა რომელიც ყველაზე დიდი სტიმულები არის, სტიმული არიან ჩემი შემოქმედების და რავი ამბავში ეხა წელს რაც გადაღებები აქ ტელევიზიებში უკვე და რამე ტრიო ლეონი, ხო, დუეტი აღარ შეიძლება, ხო, რატომაც არა, რატომაც არა. ამ ჩართვაში ჩვენ უკვე დავაპრემიერებ თქვენს ახალ სიმღერას და სანამ ამ ახალ სიმღერას მოვისმენდეთ და აი ამ სიახლეებზე ვისაუბრებდეთ, აღმოსავლური კალენდრის მიხედვით მოდის ხარის წელი. ხო, მასია, ვიცით, ხო, ალბათ? კი, კი, ვიცით. ხო და რასაპირებთ ახლა დაამშვენებს თქვენს ნაძვის ხეს იგივე სუფრას ეს სათამაშო ხარის და რამდენად ითვალისწინებთ აი გარკვეულ რაღაცა მოწოდებებს სიახლეებს რომელსაც ასე ვთქვათ გვირჩევენ? ეხლა სიმართლე გითხრა, იმას არ მისმენია რეალურად ამ ხარის წელს რა განსაკუთრებულად რა და როგორ აცი გავეცნობით. ხო. ანუ ეცნობით ხოლმე რა თქვა და გაინტერესებს. მე ხარი არ შეიძლება ამ წითელი ხარის სათამაშო. ნაცვის ხესთან. ანუ არ შეიძლება წითელი ფერი. მე ესე გავიგე. ხო, არ გექნებათ ესე კი წითელი ფერის ხარი. თავარია ხარივით ენერგიულები ვიყოთ ნებისმიერ ჩვენ საქმეში. გაცილებით უკეთეს წელი იქნებაო. სხვა შეიძლება მერწყულებისთვის დაიწყო ყველაზე კარგი. სამი წელი 24 იანვარს ვარ მე. მოგვილო ცე ლევან წინას არა იმღერე მიდი ჰეპი ბერთდეი ჰელო მაძი 24-ში იმღერე არ დაგავიწყდეს აი არ დაგავიწყდეს ფეისბუქზე ერთი სიმღერით არ მომილოცო დაბადება როგორ დაგავიწყდება ეხა შენ იმ მეუღლესაც 24-ში ხასიათს კი ვხედავდი ეხლა რაღაცას ვიქნები ხო და მერწყულებისთვის დაიწყეს იგი უახლოესი სამი წელი ჩვენია იცოდე ანუ მეც მანდავარ. ერთად ხართ მოკლედ და მართლაც ისეთი განსხვავებული და საკმაოდ წარმატებული წელი იქნებაო მერწყულებისთვისო. უახლოესი სამი წელი არა მარტო ხარის წელზე აქ საუბარი, მიხდი? ასე რომ გილოცავ. ესე იგი შენ 24 იანვარს ყოფ ხარ, ძალიან კარგი მიხარია, ერთდღეს ვარ დაბადებულები მერწყულები. ხო, გიაც არის. გიაც დაიბადა. და კიდევ რამდენი ადამიანი იქნება დაბადებული ახლა 24 იანვარს?
Хо, да, Левани сибрит вилотсаус. Не арда мавицхдеба. Шен верда гавицхдеба, Левани, верда гавицхдеба. Карги. Эхла митхарит саумало гекмебзе. Албат мушаобт укве ахал симгэрадзе. Хо, ис ахали симгэра, робец ахла дапремьердеба, амазе висаобрэбт. Ауцилеба да видео орголзе, маграм ра сиахлеби гекмеба 2021 цэлс. И батоно, гетквит эхлаве ме висаобрэб, албат рогорц зиритадат холме, ковэлтвис ძალიან ბევრი სიმღერა უკვე გამზადებულია. ჩვენი ფაქტიურად ჩვენ ალბომი მზადა გვაქვს უკვე. ალბომი გამზადებულია. როგორი სახით გამოიცემა ეს ალბომი? ნახოთ, იქნება აუცილებლად ელექტრონული ალბომიც გაკეთებული და აი მეორე სახე როგორი იქნება, არ ვიცი, მუშაობთ. და იმედია ონლაინ და პრეზენტაცია არ იქნება და მანამდე გავაცილებთ კოვიდს. აუცილებლად მე მგონი მაგ დროს უკვე გაცილებული იქნება, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ უკვე დავაპრემიერებთ ჩვენს ალბომს. Имедия да аутсилебат гвецови тако акетанме аутсилебат, имиторо масштабурат гегмат ყველაფერს. Да рад შეეხება პირველი უპირველესი ჩვენი საქმე ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბავში დაიბადება და რაღაც დროს წაგვართვეს, მაგრამ მანამდე გამზადებული გქონდა შემოქმედებითი იყო. ძალიან ბევრი სიმღერა უკვე მზადანო ალბომი მზადარითქო და ეტაპობრივად უკვე აუდგებით და გავაკეთებთ ამ სიმღერების პრემიერებს. Ანუ ისევ და ისევ ვიაქტორებთ 2021 წელს, ხარ ის წელს უფრო გაორმაგებოთ. Да გვინდა კიდე რომ აი ამ სოციალურ ქსელში კიდე აქტუალობა რომ არ დავკარგოთ რაღაცას ვლოგერ შოუ გვინდა გავაკეთოთ ჩვენი ოღონ გვინდა რომ რაღაცა რაღაც გვერდი გავაკეთოთ სადაც უკვე უფრო კონტაქტური ვიქნებით და ძალიან შევატყვეთ რომ ადამიანებს აი ელემენტარ წაღან რადიოში ორი წამით გავედი და იმდენი სიყვარული წამოვიდა. ხო და ანუ ესეც სიამოვნებ და მე მგონი რომ აუცილებელია. აბა ბევრი ლაივი, კონტაქტი, ურთიერთობა. და ვაპირებთ რომ რა თქმა უნდა აქტუალურები, ხო, აქტუალურები ვიყოთ იმ ადამიანებისთვის. და გაცილებით ალბათ ემიგრანტებს კიდევ, რომლებსაც პროზე ენატრებათ პირველ რიგში საქართველოს თავისი მიწაწყალი, ყველა ახლობელი ოჯახის წევრი და როგორც წყურიათ აქ დაბრუნება და ძალიან ძალიან და ჩვენ რა შეგვიძლია ყველა ჩემ სტატუსთან და დასდებს რომ ალბათ ყველა იმ როგორც შეგვიძლია ვავსებთ ყველას გულებს მაქსიმალურად ამ ჩვენი სიმღერით ვაძლევთ სათქმელს იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი ემიგრანტს უყვარს ჩვენი სიმღერები ძალიან ბევრ სტატისტიკაში როდესაც ნახე ბევრი ემიგრანტი ამ სმენელი ძალიან ბევრი და მოდი ახლა ახალ სიმღერაზე ვისაუბრო და ვიდეო რგოლზე რომელიც თავიდანვე მაგითი დავიწყე მესაუბარი იმიტომ ძალიან მომეწონა ძალიან ისეთი ორიგინალურია ლამაზია კლიპი ნინის აი ეს ახალი იმიჯი მომეწონა ძალიან სიმღერაზე ვისაუბრო და კლიპზე. Რაც შეეხება სიმღერას, როგორც ყველა სიმღერა ჩვენი აღებული, ისევ გავაკეთეთ ერთ-ერთი არც თუ ისე ძველი სიმღერა, მაგრამ კარგი მელოდიური სიმღერა იყო, საკმაოდ ნახვებიც აქვს სოციალურ ქსელში და აი მომივიდა თავში რომ ამ სიმღერისგანაც შეიძლება და კარგი გაკეთება და კარგად გადაახლება და რა თქმა უნდა ერეკლესთან ერთად დიდიასთან ვიმუშავეთ და გავაკეთეთ აი ის ვერსია რომელიც ახლა გაჟღერდება ისევ ჩვენს ქუთაისში გავაკეთეთ სიმღერა ჩემი იქნება რომლის ავტორიც არის ოთიკო ანდრიაძე უნიჭიერესი ჩემი მეგობარი ჩვენი მეგობარი ტექსტის და მუსიკის ავტორი ძალიან ლამაზი ვერსია ოთიკოსიც მაგრამ მე მგონი დღევანდელობასთან მორგებულია ეს ვერსია რომელიც ჩვენ გავაკეთეთ და აღნიშნავ იმასაც რომ ვიდეო გადავიღეთ შაურზე ულამაზეს რაჭისკენ თებში. ო ძალიან არ ვარ მან დამხო. მე წერა თქვი სად არის ეს გადახებული. შაურზე გადავიღეთ სადაც. წავიდეთ. ქუ გაუცილებლად ქუთაისშივე თემურ ხითარიშვილმა და თებე სტუდიო მიმუშავეს ჩვენს ვიდეო რგოლზე და რავი ბევრი ადამიანები იყვნენ ჩართული რომ ეს ვიდეო ესეთ ლამაზი გამოსულიყო და ყველა ადამიანს ათითაოთ ვერ ჩამოვთლი მაგრამ აქედან ძალიან უღრმეს მადლობას ვეთყვი. Карги да, сарам სიმღერას მოვისმენდეთ. Тикос მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩემი გალამაზებისთვის. Мейკაპი ვინც გაგიკეთა, ხო? Тикос, ესე იგი, მადლობა და ახლა მოდით სარამ გადაცემას დავასრულებ და ახალ სიმღერას დავაპრემიერებ ჩვენს ეთერში, რომლის ავტორიც ოთიკო ანდრიაძე გახლავთ. ეს არის ახლებური ვერსია, თქვენი შესრულებით, დუეტ ლეონის შესრულებით. ერეკლე დიდიას დიდი მადლობა და მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი ჩვენს რადიო მსმენელებს და შემდეგ უკვე დაუხულოთ ჩვენი გადაცემა ამ ახალი სიმღერით და მადლობა მობრძანებისთვის. ესე იგი, პირველ რიგში გილოცავთ და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მე როდესაც აქ შემოვდივარ ჰოლდინგში, მთლიანად ვამბობ, რომ ჩემი ოჯახია თქო. იმიტომ რომ სეიშენის სტარტიც სწორედ აქედან არის და ეს კედლები მახსოვს იქედან, რომ პირველი ვიდეო კლიპი აქ აქვს გადაღებული ჩვენ, აი ამ ფოიეში ზუსტად და ყოველთვის მიხარია და ყოველთვის ჩვენ ვარ ძალიან დიდი მეგობრები.
ერთმანეთისთვის და როგორი სიხარული და განცდაც მე მაქვს რომ ყოველთვის ჩემი თავ გადაკლული ოპტიმისტი ვარ და მიყვარს ჩემ ხასიათში ეს და მინდა რომ ესეთები იყოთ თქვენც. ძალიან დიდი რეიტინგი არ გაკლიათ, მაგრამ უფრო და უფრო მეტ რეიტინგს, მეტ მსმენელს, მეტ ყურადღებას, მეტ სიყვარულს და რავი, ყველაფერს საუკეთესოდ გისურვებთ. მე ვიცი რომ ძალიან ბევრჯერ მომიწევს მოსვლა თქვენთან და ბევრჯერ გაჟღერება ჩვენი მელოდიების. ნინი, მინდა რომ მთელ საქართველოს პირველ რიგში ჯანმრთელობა ვუსურვო. ბედნიერება, სიხარული, სიყვარული და ყველაფერი საუკეთესო. და კოვიდის წასვლა, რა თქმა უნდა, აღარ გინდა. გავაცილოთ, გავაცილოთ ერთად. მედგილოცავ დამდეგშობა ახალწელს, მადლობა სტუმრობისთვის, მიხარია ეს რომ ჩემი წინა საახალწო გადაცემის რიგით პირველი სტუმრები თქვენი ყავით, მინდა მოგილოცოთ მატება, ნოე და დაგემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით და დრო უკვე შევთავაზოთ დუეტ ლეონის ახალი სიმღერა ჩვენს რადიო მსმენელებს, ყველა იმ ადამიანს, ვის რადიო მიმღებით ახლა ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არის მომარ თული არდეიდარდოზე სიმღერა ჩემი იქნები მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ. შემდეგ საათში თხოვნები, ჩვენი ურთიერთობა საღამოს 10 საათამდე გაგრძელდება. ჩვენი წინა საახალწლო გადაცემა კი დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა დუეტი ლეონი.